Saprotesto akcia performansi tetr khidze arasamtavrobo organizatsia posterum Kutaisisa da antisaokupatsio mozdraobis ertobliwi organizebit chedga. Aktsia samokhalako sektorisa da opozitsiuri partiebis tsarmomadgenlebit cheuertdnen. Aktsiis monatsileebma tetr khidze tsotskhali jaqvi gaaketes da saprotesto performansis bolos ertmanets tvalze kheli aapares. Isini gakharias gadadgomas itkhoven. Ves ჩვენს ქვეყანაში არის უმძიმესი მდგომარეობა, საზოგადოება არის დაყოფილი და ადამიანები ღიად უპირისპირდებიან ერთმანეთს, რაც არის რუსეთის პირდაპირ ინტერესი, ხოლო რუსების ინტერესის გამტარებლები დღეს საქართველოში არიან ბიძინა ივანიშვილი და გიორგი გახარია. ჩვენ ასევე უერთდებით იმ აქციას, რომელიც 20 დღის განმავლობაში მიმდინარეობს რუსთაველის მოედანზე და ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის, რომ გიორგი გახარიამ უნდა დატოვოს დაკავებული თანამდებობა. ასევე მიმართავთ ვლადიმერ პუტინს, რომ მისი ნამესტნიკები გიორგი გახარია და ბიძინა ივანიშვილი მოაშოროს და წაიყვანოს თავის რუსეთში და ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დამთავრდეს ოლიგარქიული რეჟიმი. უკვე გარჩეული არის პუტინის ნამესტნიკები, ასე რომ ვთქვათ, და მონები, რომლებმაც აი სახელმწიფო ფაქტიურად ხელში აიღეს. ამიტომ ვოვა გაიყვანეს შენი პოლიტ ჯარისკაცები.